საქართველოს ზენო და ასულნო, დანო და ძმანო, გიორგიანნო, ქრისტიანსგა ჩვენთან არის ღმერთი. ჩვენი არსებობა, ჩვენი ყოფა მიდან დასაბამისა ადასტურებს, რომ ჩვენთან არის ღმერთი, რომ ჩვენთან მარადის იქნება ღმერთი. ამ რწმენით, ამ შეგნებით ვძლიეთ უთვალავ დრებს, ბნელეთის ძალებს, ბნელეთის იმპერიებს და ბნელეთის იმპერიათა შორის უდიდეს და უფორატესად დავარცხებთ. რამე თუ ჩვენთან არის წმინდა გიორგი, რამე თუ ჩვენთან არის წმინდა სისხლი ჩვენი მოწამეებისა, რომელიც დაიღვარა საქართველოსთვის, დაიღვარა ქრისტესთვის, კვლავაც დაიღვარა 9 აპრილს. დიახ, მოწამეთა სისხლი, რომელიც შეუერთდა იმ წმინდა მოწამეთა სისხლს, 100,000-თა და მრავალთა ბევრთა მოწამეთა სისხლს, და ეს მოწამეთა სისხლი გვიხსნის ჩვენ, მეგობრებო. ეს არის ჩვენი ერის გზა, სხვა გზა ჩვენს ერთს არ გააჩნია, ჩვენი გზა არის მოწამეობრივი გზა, გზა ქრისტესი, გზა ეკლეს გვირგვინისა, ჯვარცმისა და გარდაუვალი აღდგომისა. ძმებო, მართალია იმპერიის გულგოროზობა ჯერაც არ თმობს პოზიციებს, ან ხელს შხამს ჩვენს წინააღმდეგ, სურს ჩაახშოს ჩვენი სამართლიანი ბრძოლა, ჩვენი სამართლიანი ხმა, მაგრამ მე შეგახსენებ წარსულს, როდესაც კბილებამდე შეიარაღებულ რომის იმპერიას უპირისპირდებოდნენ უიარაღო, ერთი შეხედვით სუსტი, მაგრამ მართალი ქრისტიანები, და ეს იმპერია დაილეცა და დაიმსხვრა როგორც თიხის ფეხებიანი კერპი, ხოლო ქრისტიანობა გიეს უგუნისამდე. ასევე გიეს საქართველო უკუნისამდე. რამე თუ მართალია ჩვენი გზა, მართალია ჩვენი გულის თქმა, ჩვენი მისწრაფება და ეს იმპერიაც უთუოდ დამარცხდება ჩვენთან ბრძოლაში. წმინდა გიორგის ხატზე, ქართულ ხატებზე დრაკონის ადგილას გამოხატულია რომის იმპერიის სიმბოლო დიოკლეტიანე, რომელსაც წმინდა გიორგი გმირავს სიმართლის და ვაჟკაცობის შუბით, ასევე განგმირავს საქართველო დრაკონის ახალ იმპერიას, გაუმარჯოს დამოუკიდებელ თავისუფალ ქრისტიანულ უძლიერეს საქართველოს.